ჩვენ ფულს არ ვიხსნით. ეს კაცი გვაძლევს საჩუქრად ამას ყველაფერს. იცი, და ბაჟონა საზოგადოებით რომ მუშაობ, არა, რასაც ვიღებ, აი მეტი კი არ, მე ახლა მცხვენია რომ თქვა რამდენი დაჯდა ის. როდის აპირებ? მე მინდა ესე იგი რომ მომავალ წელს რაღაცა იუნესკოს მე შევატანიებ და რაღაცა თარიღს ალბათ ქალბატონი მარიკა მოიფიქრებს რაღაცა თარიღს ხო. არა, მომავალ წლისთვის და იუნესკოს 3000 წლის თარიღ სახელმწიფო. ხო. ესე იგი თქვენ რო ეს ძალიან ჩქარა დააჩქაროთ ეს რა ქვია ამის დაგება. ეხლა უყურეთ, ეს დავამთავრე და ეს ჩავასხი. 4500 კუბომეტრი ბეტონი ჩავასხე. ხო, დაახლოებით ასე რა. რამდენი? 4500. ეს თბილისის სახარების თემა არის საოცარი ნათლისღება გვაქვს გაკეთებული თბილისში. აი ეს ქვედა რაც არის. იქ ქვედა რაც არის. ეს ქვემოდან ამის საფუძველზე არის საქართველოს ისტორია აგებული. ეს ეს აინტერესებს, იმიტომ რომ აქ ცოცხალი მატერიალია ხედი ხო არის გამოსახული. ეხლა თვითონ ფიგურები შენ გაკლია რომელიმე? არა, სულ დავამთავრე მე ზედა ნაწილი. სულ ყველა მთელი მეფეები, წმინდანები და მწერლები ყველა არის. დამრჩა მარტო 51 აი ეს რაც ავიკეხე თავის ტკივილი. ეს ხო გადახურული მქონდა და ხო ეს ბიბლია იქეთაც არის, არა? დიახ, ხო, აი ყველგან იქნება. ყველგან. თუ არა თქვენ ამ მონუმენტის თანაავტორი და მის მნიშვნელობას როგორ შეაცხადებთ? თანაავტორი არა ვარ. მე იდეასთან ვარ რაღაც. მის მნიშვნელობას როგორ შეაფასებთ? აი ამ მონუმენტის მნიშვნელობას მთლიანად ამ შენობას. მე მგონი ეს ერთ-ერთი უნიკალური ობიექტია საქართველოს ისტორია აქტიურად საქართველოს. ჯერ ერთი ქართველებისთვის არის ზოგადად. ეს არის საჩუქარი. სახელმწიფო აქტიურად რაღაცა მნიშვნელობა აქვს. ასე რომ ზურაბ წერეთელს უთხრა დიდი მადლობა. და მე არა, მე მარტო არა. მე მარტო ეს აზრი, იდეა, თავისი სტრუქტურა, მეფეების წყობა, თვითონ აი, კარგად ხარ. თარიღი, დათარიღება, ეს არის ბატონ ედვარდ შევარდნაძის 70 წლების პერიოდის იდეა. პერიოდის იდეა. მაშინ მართალი რო გითხრათ, მართალი ყველა ძნელი იყო მეფეებზე საუბარი და ჩვენ თქვით, მე მახსოვს ძალიან კარგად, რომ უნივერსიტეტის სტუდენტები ითხოვენ, რომ თამარ მეფეზე რატო არ არის ქანდაკება, რატო არ არის იმაზე, რა ქვია, ფარნაოზზე, რატო არ არის ჩვენ წინაპრებზე და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგად მახსოვს, ჩემ პროექტში იდგა კიდე საწყარი გურამ მირიანაშვილი, რომელიც ხელმძღვანელობდა. დიახ, და აი ეს იყო, რომელიც მერე დაიბადა აზრი და ნელ-ნელა განვითარდა. მაგრამ სანამ ეს აზრი დაიბადებოდა, დაიბადა საქართველოს დამოუკიდებლობის აზრი. ეს უკვე თქვენ არ თქვით მაშინ, ჩუმად ატარებდით.